ხატია ჯოხარიძე არის განსხვავებული სახელთა გვარი თარვარ წარმოადგენელი ჩაოლობრივ ხატია ქვედატირა ჯოხარიძე. დავიწყე მოგზაურობის ამბავით, მაგრამ ბოლო პერიოდი ანუ ყველაფერი ვეცადე რა რაღაც ოპტიმიზაცია გამეკეთებინა ზოგადად ცხოვრებისეული ინტერესების მიხედვით და არის მოგზაურობაც, არის რაღაცა მოტივაციური კონტენტიც და ცხოვრების სტილი ზოგადად. აი ყველაფერი რაც კი ეხება იმას, რომ ცხოვრება იყოს ლამაზი და ბედნიერი.